ნედარში ას ცხოვრებაში ორი მთავარი პროფესია აქვს: მოცეკვავე და ოთხი შვილის დედა. შეიძლება ითქვას, რომ საყვარელ საქმეს და ოჯახს თავს კარგად ართმევს. სუხიშვილების პრიმა მოცეკვავე სულ ახლახან მუსიკალურ შოუში ორ ვარსკვლავში იღებდა მონაწილეობას, მაგრამ სამწუხაროდ პროექტს გამოეთიშა. თან მთელი ცხოვრება ვოცნებობდი, რომ სადმე შანსი მომცემოდა და მესწავლა სიმღერა რუსა მორჩილაძესთან, იმიტომ რომ განთქმულია ის თავისი პედაგოგიური ნიჭით. რომ მკითხოთ, ყველაზე ძალიან მომეწონა ბოლო ჯამი, რო ქვა, მე თვითონ პირადად იმ ტურიდან, საიდანაც გამოვარდი, ყველაზე ძალიან მომეწონა ეს ჩემი ნამღერი, იმიტომ რომ რატომღაც მომეწონა, არ ვიცი, მე თვითონ არ ვიცი. პარტნიორი უსაყვარლესი, უტკბილესი, უნიჭიერესი, უკეთილშობილესი ადამიანი ლევანო მასპინძელაშვილი, საყვარელი დავტანჯი ოფიციალურად, ვანერვიულე ძალიან ბევრი. ყველა იმ ადამიანთან ვიხდი ბოდიშს, რომელიც ვანერვიულე. შეგახსენებთ, რომ თეატარშია ცეკვავენ ვარსკვლავებშიც მოცეკვავის სტატუსით იღებდა მონაწილეობას, მაგრამ საპატიო მიზეზის ორსულობის გამო პროექტი დატოვა და სხვა სეზონებზე აღარც კი გამოჩენილა. იცით, ცეკვავენ ვარსკვლავი კიდე სულ სხვა ისტორია იყო. იქ მე მოცეკვავის სტატუსით ვიყავი და არა ვარსკვლავის. მე ვთვლი, რომ ეს სტილი ცეკვის არის სპორტი და არა ცეკვა. ცოტა გაუგებრობაში აღმოჩნდი, იმიტომ რომ მოცეკვავეს სტატუსით ქართულის მოცეკვავე სამეჯლისო ცეკვებს არ უნდა ცეკვავდეს, არასწორი იყო. თან იქ სხვა ისტორია მოხდა, რის გამოც დავტოვე პროექტი, თქვენ კარგად მოგეხსენება და მე ჩემი ქალიშვილი ჩამენაცვლა და ის კიდე სხვა ისტორია და თეატრშია თავის პირად ცხოვრებას და წარმატებულ კარიერას მხოლოდ და მხოლოდ კარგ მეუღლეს უმადლის. რომ არა ჩემი მეუღლე გუჯა მათიაშვილი, მე ვერაფერს ვერ მოვახერხებდი. ვერც სტუდიის სტუდიის არსებობას, ვერც პროექტებში მონაწილეობას, ვერც ახლიდან გამოსვლას, ვერც ოთხი შვილის გაზრდას, აბსოლუტურად ვერაფერს. ეს არის პირდაპირ პროპორციულად მის შრომაზე და მის მობიერებაზე და მის სიყვარულზე დამოკიდებული. სუხიშვილების სოლისტის უფროსი ქალიშვილი მარიამ მათიაშვილიც სუხიშვილების მოცეკვავეა, რომელიც დედის მსგავსად მუდამ გასტროლებზეა და პირადი ცხოვრებისთვის ალბათ ვერც კი იცლის. მარიამი გასტროლებზე უკრაინაში უკვე თვენახევარია, მიუხედავად ესეთი დაძაბული პოლიტიკური მდგომარეობისა, ისინი ანშლაგებით ატარებენ დღეში ორ-ორ კონცერტს. ეცით რა არის, იმდენად დაკავებულია სუხიშვილებით, ინსტიტუტით, ჩემი სახლით, ჩემი შვილებით, ყველაფრით ამით, რომ მაგაზე ცოტა ვეღარ ფიქრობს. დღეს გარდა იმისა, რომ სუხიშვილების მოცეკვავეა, ასევე საკუთარი ქორეოგრაფიული სტუდია აქვს და ახალ თაობას ზრდის. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თეატრშია 21 საუკუნის სრულფასოვანი წარმატებული ქალია.